Polo მოვლენების გამო შესაძლოა ერთ-ერთი საინვესტიციო პროექტი შეჩერდეს. ამის შესახებ ევროკავშირის საქართველოს ბიზნეს საბჭოს აღმასრულებელმა დირექტორმა გიორგი კაჭარავამ განაცხადა. კაჭარავა ინვესტორის ვინაობას არ ასახელებს, თუმცა ამბობს, რომ საბჭო შეეცდება მის დარწმუნებას, რომ ქვეყანაში დარჩეს. თუმცა მსგავსი პროცესები ქვეყნის ბიზნეს კლიმატს აზარალებს. რა გავლენა ჰქონდა ქვეყნის საინვესტიციო გარემოზე სახელმწიფოს მხრიდან ეგრეთ წოდებული აგენტების შესახებ კანონპროექტის წარდგენას და რა ნაბიჯები უნდა გადაიდგას იმისთვის, რომ საქართველოს მსხვილი ინვესტორების დაინტერესება მოახერხოს? ანუკა ჯოხაძე მუშაობდა დღის განმავლობაში თემაზე და კერძო სექტორის შეფასებებით გვერდებ. ანუკა, საღამოში დავს. ეგა, საქართველოში 2022 წელს პირდაპირმა უცხოურმა ინვესტიციებმა 2 მილიარდ ამერიკულ დოლარს მიაღწია, რაც რეკორდული მაჩვენებელია და 2021 წელთან შედარებით 61%-იან ზრდას აჩვენებს. შესაბამისად ანგარიში დღეს საქსტატმა გამოაქვეყნა 2022 წელს პირდაპირი უცხოური ინვესტიციების ზრდას პოზიტიურად აფასებს ბიზნესი. მათი თქმით, აღსანიშნია 61%-იანი ზრდა, რადგან ეს ყველაფერი რეგიონში არსებული საომარი მოქმედებების ფონზე მაინც მოხდა. ამასთან კერძო სექტორის ნაწილი აცხადებს, რომ პირდაპირ უცხოური ინვესტიციებში რეინვესტირების 60%-იანი წილიც პოზიტიურია, რადგან ეს გარკვეულწილად მაინც ნიშნავს იმას, რომ ბიზნეს აქვს სტაბილურობის განცდა. ინვესტიციების თემის ნაწილზე შეგვიძლია ვთქვათ ის, რომ შეიძლება მოვიკითხოთ, რომ ადამიანები, რომელსაც საქართველოში უკვე დაწყებული აქვს ბიზნესი, განიხილავენ ამ ქვეყანას როგორც სტაბილურად თავისი ბიზნესისთვის და ახდენენ რეინვესტირებას ყოველწლიურად, რაც ერთი მხრივ კარგია, ესე იგი ბიზნესები არ გადიან, ყოველ შემთხვევაში ისეთი მასშტაბური გადინება არ არის. მეორე მხრივ არის ცუდი, იმიტომ რომ ჩვენ ბევრი ახალი ინვესტიცია გვჭირდება. ნიშნულის მიღწევა ასეთ პირობებში, რომელშიც ჩვენ ვართ, როცა მანამდე საუბარი იყო იმაზე, რომ აი საქართველოს შეიძლება მეორე ეს იყოს სამიზნე, იყოს რუსეთის და ჩვენ ქონდა ეს საუბრები ჩვენს პარტნიორებთან, მათ შორის საზღვარგარეთ, რომ შეიძლება ასე განვითარდეს მოვლენები და აი რამდენად ფიქრობთ, რომ საშიში ხო არ არის თქვენთან ჩამოსვლა და ასე შემდეგ. აი ამ ნიშნულიდან ჩვენ უცებ მივედით რაღაც საინტერესო საინვესტიციო გარემოს ნიშნულამდე, რაშიც რა თქმა უნდა ხელისუფლების დამსახურებაც არის ამ შემთხვევაში. და მე მოხდა უკვე ეს შეცდომა, რაც მოხდა და ახლა რაღაცა უნდა რაღაცნაირად უნდა ვიპოვოთ გამოსავალი ამ ყველაფრიდან. მიუხედავად პოზიტიური რიცხვებისა, ეკონომისტები ვარაუდობენ, რომ საქართველოში გაზრდილი პოლიტიკური რისკებიდან გამომდინარე აღნიშნული მაჩვენებლის მიღწევა, ის რაც 2022 წელს ჰქონდა, 2023-ში ქვეყანას გაუჭირდება. სახელმწიფოს მხრიდან ბოლო კვირების განმავლობაში განხორციელებულ ქმედებებს უკვე ჰქონდა თავისი ეფექტი ინვესტორების განწყობებზე. ადგილობრივი ბიზნესები ამბობენ, რომ ინვესტორებს უკვე გაუჩნდათ კითხვები საქართველოს ბიზნეს კლიმატზე, სტაბილურობაზე, რადგან აშკარა პოლიტიკური რისკები დაინახა. შესაბამისად, უფრო მეტი და აქტიური მოქმედებაა საჭირო მას დასარწმუნებლად. როდესაც მიიღება რაღაც ისეთი გადაწყვეტილება, რომელიც არ არის მოსალოდნელი და ამის ფორსირება ხდება, რა თქმა უნდა, ეს უკვე ბიზნეს რაღაც კითხვის ნიშანს უჩენს, რომ იქნებ რაღაც მომავალშიც ასეთ რამე მოხდეს. მე ბიზნესისთვის, ვთქვათ, როცა შენ არ ხარ რაღაც კავშირის წევრი და ხარ ესე ცალკე სახელმწიფო, ანუ ვის უჯერებ, ასე ვთქვათ, ვინ არის შენი მეგობარი? აი ამას აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა და როდესაც შენ და არ უჯერებ მეგობრებს და მიდიხარ რაღაც დინების საწინააღმდეგოდ, ნუ ესეც კიდე ერთი არასტაბილურობის, ასე ვთქვათ, შემქმნელი განცდა არის. ნებისმიერი ესეთი სახის ინიციატივები, რომელიც გვაშორებს ევროპას, გვაშორებს ამერიკას და გვაშორებს იმ სივრცეს, სადაც გვინდა რომ მეტი ინტეგრაცია ქონდეს, აფერხებს როგორც ქვეყნის განვითარებას, ცალკე აღებული ასევე ეკონომიკას და იმ ინვესტორებს, რომელზეც ჩვენ ხა ვსაუბრობთ. რა თქმა უნდა, ჩვენმა ინვესტორებმაც პირველი კითხვები დაგვისვეს, რა ხდება და არის თუ არა უსაფრთხო გარემო ოპერირებისთვის, მაგრამ მნიშვნელოვნად უარესი იქნებოდა სიტუაცია, თუ ეს კანონი მიღებული იქნებოდა, რა თქმა უნდა. აყურებელს ინფორმაციისთვის ვეტყვი, რომ 2022 წელს ყველაზე მეტი პირდაპირი უცხოური ინვესტიცია გაერთიანებული სამეფოდან შემოვიდა. მეორე ადგილს იკავებს ესპანეთი, საიდანაც გასულ წელს საქართველოში 367 მილიონი დოლარის FDI მიიღო ქვეყანამ. მესამე ადგილზე კი ამერიკის შეერთებული შტატებია, საიდანაც პირდაპირი უცხოური ინვესტიციების სახით 173 მილიონ 400 ათასი აშშ დოლარი შემოვიდა. რაც შეეხება ეკონომიკურ საქმიანობებს, სადაც 2022 წლის განმავლობაში ყველაზე დიდი მოცულობის ინვესტიცია განხორციელდა. საქსტატის ცნობით, ყველაზე დიდი მოცულობის FDI საფინანსო და სადაზღვევო, უძრავი საფინანსო სადაზღვევო სექტორში, შემდეგ რომელსაც მოსდევს უძრავი ქონების სექტორი და ინვესტიციის მოცულობით მესამე ადგილს წყალმომარაგებისა და მართვის სექტორი იკავებს. მადლობა, ეს ანუკა ჯოხაძე იყო, რომელმაც პირდაპირ უცხოური ინვესტიციებზე შეფასებები გაგვაცნო.